BMG ხარისხიანი განათლება, გენდერული თანასწორობა, ღირსეული სამუშაო და ეკონომიკური ზრდა, მდგრადი ქალაქები და დასახლებები, პარტნიორობა მდგრადი განვითარებისათვის. თუ ფიქრობთ, რომ მიმდინარეობს ან დასრულდა 2017-2018 წელს რომელიმე ამ ჩამოთვლილ მიზნებზე ორიენტირებული CSR პროექტი, მაშინ განსაკუთრებით საინტერესო ამბები გვაქვს თქვენთვის. ბიზნესი მდგრადი განვითარების მიზნების მხარდასაჭერად კორპორაციული პასუხისმგებლობის ჯილდოს გასაცემად ემზადება. რატომ? მიზანი მარტივია. ამის დაჯილდოების ორგანიზატორები საქართველოში კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის პოპულარიზაციას და მხარდაჭერას ცდილობენ. ამასობაში მეც მოგესალმებით და გავაგზავნებ ანას მიერ დაწყებულ თემას. მგონი გამოდის კიდეც უკვე გამოცდილი პრაქტიკით კონკურსატებს, რომლებიც 10 დეკემბრამდე აპლიკაციას შეავსებენ ჟიურის წევრები 4 ქულიანი სკალით შეაფასებენ და შედეგსაც გაგაცნობთ აუცილებლად მომავალში. ყველაფერი მე რომ არ მოგიყვეთ და ვთქვა, შეგვიძლია კონკურსში ჩართვის შესახებ და ასევე პრინციპებზე, რომელთაც აპლიკანტები შეირჩევიან, სტუმრები გვესაუბრებიან ამ თემაზე, რომლებიც უკვე ჩვენთან სტუდიაში არიან. სალომე ზურაბიშვილი, სიდას აღმასრულებელი დირექტორი, არ შეგეშინდეთ. და ეკატერინე ჟვანია, ჯეპრას დირექტორი, მას მოგესალმებით. 10 დეკემბრამდე თარიღი უკვე დავასახებთ, მაგრამ ვის შეუძლია, როგორ შეუძლიათ აპლიკაციის შევსება, რა პრინციპს უნდა აკმაყოფილებდნენ, თემატიკაც პრინციპში მოვიხილებ, მაგრამ ჩავშალოთ, იმიტომ რომ იმ გაიდლაინში, რომ მიხედავთ აპლიკაციების შევსება საიტზე, საკმაოდ ბევრი მიმართულება. ვეცადოთ, რომ დღეს ცოტა ბევრი მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ მაყურებელს, ვიდრე მიაკითხავენ კონკრეტულ ბმულს. რა კონკურსი არის საუბარი, მიზანი რა არის და ვის შეუძლია მასში მონაწილეობა და სალმე დავიწყოთ ჯერ. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ხშირი სტუმრები ვართ ხოლმე კორპორაციულ პასუხისმგებლობაზე ხშირად საუბრობ თქვენ ეთერში და დიდი მადლობა ამისთვის. მნიშვნელოვანი არის ზოგადად ამ მიმართულების პოპულარიზაციისთვის. CSR ჯილდო 2019, რომელსაც წელს უკვე მეორეჯერ ვატარებთ საქართველოში, წელს მიეძღვნა მდგრადი განვითარების მიზნებს. თვითონ სათაურიდანაც ჩანს ბიზნესი მდგრადი განვითარების მიზნების მხარდასაჭერად. როგორც აღნიშნეთ, არის 5 კატეგორია და მე-6 კატეგორიაც არსებობს, რომელიც კონკრეტულად ბიზნესზე კი არ არის მიმართული, არამედ ადამიანებზე. ანუ ლიდერი ადამიანები, SDG პიონერი, რომელიც არის საერთაშორისო დონის ჯილდო, საქართველოში პირველად ჩატარდება და ის ადამიანი, რომელიც გაიმარჯვებს ადგილობრივად, უკვე შემდეგ წავა საერთაშორისო დონეზე ნიუ-იორკში გამართულ კონკურსში. ამავე დაჯილდოების ფარგლებში. 5 კატეგორია, რომელიც თქვენ მიმოიხილეთ, ესენი არის ხარისხიანი განათლება, გენდერული თანასწორობა, ეკონომიკური ზრდა და ღირსეული სამუშაო გარემო. ასევე მდგრადი ქალაქები და დასაქმებები და პარტნიორობა მდგრადი განვითარებისთვის. ეს არის 5 მიზანი იმ 17 მიზნიდან, რომელიც სოფლიომ უნდა შეასრულოს და ბიზნესს აქვს ძალიან დიდი წვლილი ამ ყველაფერში. კონკურსში მონაწილეობის მიღება შეუძლია ბიზნესს, რომელიც საქმიანობს საქართველოში და 2017-2018 წელს განახორციელა პროექტი, რომელიც შეესაბამება რომელიმე 5 კატეგორიას, 5 კატეგორიიდან ერთ-ერთს მაინც. ბიზნესს შეუძლია რამოდენიმე აპლიკაცია შემოიტანოს, არ არის შეზღუდული ამაში. ჩვენ შემიძლია რომ ცოტა უფრო ჩავშალო, თქვა რა შეეხება ეს კატეგორიები. ხარისხიანი განათლება, მაგალითად რომ ავიღოთ, აქ არის საუბარი როგორც კომპანიის მიერ შიგნით, კომპანიის შიგნით თანამშრომლების გადამზადება, ლიდერობის პროგრამების დანერგვა და სხვადასხვა აქტივობების განხორციელება, ასევე კომპანიის გარეთ. თქვათ ახალგაზრდების განათლების მხარდაჭერა, ფინანსური განათლების მხარდაჭერა, პროფესიული განათლების წახალისება საქართველოში და შეტანა რო ეს მიმართულება განვითარდეს. ანუ სხვადასხვა საკითხები არის მოცული თვითონ აი ამ კატეგორიის ფარგლებში. იმ გამოცდილებით, რომელიც უკვე გაზაფხულზე იყო, ხო ფინალის ტების და გამარჯვებლების გამო თუ ზამთრის მიწრულს ზამთრის ბოლოს თებერვალში იყო შარშან 2018 შარშან წელს 2018 წლის თებერვალში. იმ გამოცდილებით, რომელიც უკვე არსებობს, რამდენად არის აღქმა იგივე კატეგორიების მიხედვით იმ პროექტების, რომ ის არის CSR პროექტები და რამდენად აქტიურია დღეს ბიზნესი, რამდენად ელოდებით, რომ წელს თქვათ უკვე ამ ახალ კონკურსში იქნება აქტიური ზოგადად ქართული ბიზნესი.
ბიზნესი? შარშანდელი პრაქტიკიდან გამომდინარე, ველით უფრო მეტ აპლიკანტს, შარშან იყო 23 პროექტი, შარშან იყო სულ 3 ნომინაცია, წელს გაიზარდა ნომინაციების რაოდენობა, ჩვენ პროაქტიულად თანამშრომლობთ და კომუნიკაცია გვაქვს კომპანიებთან, რათა მოვიწვიოთ, მოვიზიდოთ და ის პასუხისგებლობა, როგორც რითაც ახორციელებენ ამ პროექტებს, გაუზიაროდეს დადებითი პრაქტიკა, მიიღოთ მონაწილეობა ჯილდოში და შესაბამისად გაუზიარონ სხვა კომპანიებსაც. ვის გაზარდეთ ეს მიმართულებები? საერთოდ პოპულარული იყო თუ რა საჭიროებებიდან გამომდინარე? პოპულარობის გათვალისწინებისას და რა თქმა უნდა ის ზოგადი მიზნები, რაც არის 17, მის მიხედვით გავზარდეთ. საერთაშორისო კრიტერიუმებიც არის, ანუ მათ შორის. საერთაშორისო კრიტერიუმები. საინტერესოა, რამდენ კომპანიას ელოდებით სავარაუდოდ ვინც მონაწილეობას მიიღებს. გათვლა რამდენზე არის თქვენი წარმოდგენა? ანუ ფიქრობ, რომ უნდა გაორმაგდეს რაოდენობა, ესეთი მიზანი გვაქვს მინიმუმ გაორმაგებული. ანუ ფიქრობთ, რომ 70-მდე უნდა ავიდეთ. რამდენად აქტიურები არიან რეგიონებში კომპანიები CSR მიმართულებით? იმიტომ რომ გასაგებია თბილისი ერთგვარი თავკომპალა ბევრი კომპანიისათვის, მაგრამ ბევრჯერ გვისაუბრე ამ სტუდიაში, რომ CSR პროექტებისათვის განსაკუთრებით დიდი მოცულობის ბიუჯეტი და დიდი კომპანიის არსებობა არ არის აუცილებელი და გარდაუვალი საჭიროება. ხო, არა, რა თქმა უნდა, რეგიონებიც აქტიურია, მაგრამ თბილისი ჯერჯერობით იმარჯვებს ამაში, ხო, ლიდერობს. როგორც ვახსენე, პროაქტიულად ვეთანამშრომლებით და ვცდილობთ რეგიონებშიც გავიდეთ. ამიტომ ვფიქრობ, რომ წელს მეტი რეგიონი გვეყოლება. შარშან მაგალითად ერთი გამარჯვებული იყო რეგიონი, მართალია დიდი კომპანია იყო, მაგრამ იყო წარმოდგენილი რეგიონიდან. ზოგადად ისე როგორი არის გამოცდილების მიხედვით ვითარდება სოციალური პასუხისმგებლობის მიმართულება კერძო სექტორში, იმიტომ რომ მაინც ახალი მიმართულება არის ეს და ზოგადად რავი, ალბათ 10 წლის წინ ძალიან უცხოხილი იყო ბევრი კომპანიისთვის ესე რომ შეგეხედა. კი, ნამდვილად და ჯერ კიდევ სიახლე არის, თუმცა არის პროგრესი, იმიტომ რომ სხვადასხვა გარემოებები უწყობს ამას ხელს. ეს არის კანონმდებლობა, იმიტომ რომ საქართველოს ხელშეუხლოს კანონმდებლობაც განვითარდა ამ მიმართულებით. წელს შევიდა ძალაში ის კანონი, რომელიც ავალდებულებს კომპანიებს, რომ არაფინანსურ საკითხებზე ანგარიშგება მოახდინონ. ეს არის კორპორაციული პასუხისმგებლობის თემებზე და ეს არის მსხვილ და საშუალო ზომის საწარმოებს ძირითადად შეეხება. შესაბამისად, როცა გარემო უწყობს ხელს, სახელმწიფოც უწყობს ხელს ამ მიმართულების განვითარებას და იმედია კიდევ უფრო მეტ ნაბიჯს გადადგავს ამ მიმართულებით, მაშინ ბიზნესიც უფრო აქტიური არის კორპორაციული პასუხისმგებლობის მხრივ. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ 20 დეკემბრამდე არის შემოტანის ვადა. და რა ათავდა კი. ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი არის ბიზნესის ჩართვა ამ ყველაფერში. პირველ რიგში, იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ბიზნესი უფრო გამჭვირვალე ხდება თავის საქმიანობაში და კომუნიკაციას ახდენს პარტნიორებთან, სახელმწიფოსთან, არასამთავრობო სექტორთან, სხვადასხვა დაინტერესებულ მხარეებთან. თუ რა წვლილი შეაქვს ზოგადად ქვეყნის მდგრად განვითარებაში, ასევე თავის კომპანიას როგორ ანვითარებს, როგორი პასუხისმგებლიანი კომპანია არის, როგორც ასეთი. თავის მომხმარებლებისთვის შემდეგ უკვე დადებითი განწყობას ქმნის. პარტნიორებისთვის, ინვესტორებისთვის ძალიან საინტერესო ხდება ბაზარზე, რადგანაც გრძელვადიანი გათვლა აქვს და არა მოკლევადიან მოგებაზე არ არის ორიენტირებული. შესაბამისად, მრავალი მიზეზის გამო არის მნიშვნელოვანი ამ კონკურსში ბიზნესის ჩართულობა. ასევე არის საერთაშორისო ჟური, რომელიც აფასებს ამ განაცხადებს. ხაზამ ერთგვარი შესავალი გააკეთა იმ 4 პუნქტთან დაკავშირებით, რომელიც მხოლოდ საწყისი არის შეფასების ნაწილისა. ვინ არიან ჟიურის წევრები, ვინ იქნებიან წელს ამ შემთხვევაში, ანუ ამ კონკურსში, როგორც ვიცი, არ იქნება მხოლოდ ქართველები და ამავე დროს იქნებიან აუცილებლად ქართული ჟიურის წევრები და რა სისტემა მოქმედებს, ესეც არის თუ არა სრულად გადმოტანილი საერთაშორისო პრაქტიკიდან. კი, ეს სისტემა არის სრულად გადმოტანილი საერთაშორისო პრაქტიკიდან. შარშანაც იგივე სისტემა გამოვიყენეთ. ეს არის CSR Europe-ის მიერ დანერგილი პრაქტიკა და სხვადასხვა ქვეყნების მიერ აპრობირებული მეთოდი შეფასების. ჟიური არის როგორც ადგილობრივი ექსპერტისგან შედგება, ასევე საერთაშორისო. საერთაშორისო ექსპერტებიდან არიან ჩართული ექსპერტები ბრიტანეთიდან, გერმანიიდან, პოლონეთიდან, ანუ სხვადასხვა ქვეყნებიდან ძალიან გამოცდილი ამ სფეროში 30 წელზე დიდხანს რომ მუშაობდნენ და ეხლაც მუშაობენ ბიზნეს სექტორთან ამ ქვეყნებში. შესაბამისად, მათ იციან ადგილობრივი კომპანიების გამოცდილება, საუკეთესო პრაქტიკა და
უფრო სხვა კუთხიდან მსახურებიან მოკლედ შეფასების კითხვა რომელიც წეღას აზამდავს მინდა რომ ეკას დაუსვა იმიტომ რომ ჯეპრას ბევრი კომპანიასთან აქვს შეხება და ბევრი კომპანიის სტრატეგიასთან დაკავშირებით ისინი უშუალოდ არიან ინფორმირებულები ინტერესი აქტივობა და შედეგები რამდენად არის დღევანდელ ქართულ ბიზნესში გამოწვევების საპასუხო რომელიც დღეს გვიდგას ანუ რითი ინტერესდებიან კომპანიები როდესაც ისინი CSR აქტივობას გეგმავენ უფრო მეტად და რა შედეგებზე გადიან ანუ მათთვის ბენეფიტი დღეს აი ამ სტუდიიდან რა შეიძლება იყოს გზავნილი რომ ამას მიიღებენ თუ კი ასეთი ფორმით იქნებიან აქტიურები პირველ რიგში კომპანია CSR აქტივობის განხორციელების დანიღებს ბიზნეს დადებით იმიჯს. ხელმისაწვდომას კაპიტალზე, როგორც ახსენა სალომე, ვინაიდან ინვესტორებისთვის მნიშვნელოვანია თუ რა გათვლებით ოპერირებს ბაზარზე კომპანია. როდესაც ის ახორციელებს CSR აქტივობას და ზოგადად აქტიურია ამ მიმართულებით ინვესტორისთვის და სტეიქჰოლდერისთვის, რა თქმა უნდა, უკვე ნათელია, რომ ის არაპირებს ის გრძელი პერსპექტივით არის ბაზარზე, ის აპირებს განვითარებას და რა თქმა უნდა, მისთვის ხელმისაწვდომობა კაპიტალზე უფრო ღია არის. ესე რომ მნიშვნელოვანია ასევე ის რომ ძალიან ბევრი კომპანია მოგმართავს ამ პროექტით და ვახორციელებთ მიმდინარე და იწერება ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი ამ მიმართულებით. რა თქმა უნდა, CSR კლუბი ერთ-ერთი ინსტრუმენტია, რომელიც ამ სფეროს პოპულარიზაციას უწევს საქართველოში და ბოლოს 3 წლის მანძილზე ძალიან ბევრი წევრი, რომელიც შემოუერთდა უბრალოდ ესეთი კეთილინების საფუძველზე, ეხლა უკვე ახორციელებთ ძალიან ბევრ საინტერესო პროექტს და იმედი მაქვს, რომ ყველა მიიღებს მონაწილეობას ჯილდოში. და ეს იქნება კიდევ ერთი საშუალება, რომ გარდა საკუთარი შრომის შეფასებისა და დაფასებისა, ცხოვრებისთვისაც იყოს გასაზიარებელი ასეთი აქტიურობა და ჯამში ის სიკეთები, რომელიც CSR პროექტებს მოხდება ხოლმე. მე წარმატება მინდა გისურვო და დარწმუნებულია, რომ ყველა ეტაპზე გავაახლებთ ინფორმაციას და შემდეგ უკვე გამარჯვებულებსაც დავასახელებთ და გავასწრებთ ჩვენს მაყურებლებს. სალომე ზურაბიშვილს, სიდეს აღმასრულებელ დირექტორს და ეკატერინე ჟვანიას ჯეპრას დირექტორს მასპინძლობთ საქმიანი დილის სტუდიაში.